მატრიცაში კვლავ ბაგრატის ტაძრის თემაზე საუბარს განაგრძობთ სტუდიის სტუმარი არქიტექტორი კახა ქორიძე, რომელსაც თავის დროზე ბაგრატის რეკონსტრუქციის საკუთარი საკმაოდ ორიგინალური ვარიანტი ჰქონდა. საღამოშიდობისა ბატონ კახა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. პირველ რიგში მინდა გითხოთ იმ პროექტზე, რომელიც ახლა ხორციელდება. თუ გინახავთ ის ვარიანტი, რომელიც შეთანხმდა საპატრიარქოს საბჭოსა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს შორის. ხო, ეს არ იყო გამჭვირვალე და ცნობილი ჩვენთვის. მე ვიცნობდი პირველ ვარიანტს, რომელიც ასე ვთქვათ 2003 წელს იქნა წარმოდგენილი. მაშინ როდესაც კონკურსი ჩატარდა თუ აღსტებია? ნუ ახლა კონკურსის მაგვარია, ასე ვთქვათ, ორად ორი პროექტი იყო და ეს იყო კულტურის სამინისტროს პროექტი მაშინ. მათი ძეგლთა დაცვის დეპარტამენტის მიერ შექმნილი, მე შეპესეთ იყო გადაკეთებული. ოჰო, ნუ იყო სამინისტროს პროექტი, ვარიანტი მე მას კარგად ვიცნობ. ის ვარიანტი და ეს ვარიანტი არ გავს ერთმანეთს ახლა. ერთი და იგივეა იდეაში. ახლა შეიძლება რაღაც დეტალებში იყოს. მეტნაკლებად სხვაობა, მაგრამ მე როგორც მახსოვს ეს პროექტი და იმით მოქონდათ თავი ამ პროექტში, რომ ისინი ფაქტურად იმ დაკარგულ ნაწილს, რომელიც აღარ არსებობს ფაქტურად, აღადგენდნენ ჰიპოთეზურ კონტურში, რაც იკრძალება საერთოდ კანონმდებლობით, ქარტით. და მახსოვს, რომ გაზეთებშიც იყო ამაზე საუბარი, რომ ისინი ასე ვთქვათ, შექმნიდნენ ახალ ქვებს. ანუ იმ ქვიშაქვის ნაფხვენისაგან ცემენტით ჩამოასხავდნენ ასეთ ბლოკებს, რომელიც რაღაც 10 ქვა შეირჩა, რომლითგანაც ყალიბი აიღეს და ეს ნაქარალი ძველებური ქვა ჩამოისხმებოდა, ასე ვთქვათ. ანუ საუბარი იმაზე, რომ აღდგებოდა ტაძარი, მას ექნებოდა გუმბათი და ასე შემდეგ, იყო თავიდან. თავიდანვე იმ პირველ ვარიანტში ეს იყო. მაკეტიც იყო გამოტანილი, იმავე ღამეს აკურთხესი სადღაც გაიტანეს და დღეს რომ ამას ჩვენ გავაკეთებთ. და ხო, და იყო საუბარი სწორედ იმაზე, რომ ისეთი იქნება ფერშიც და ფორმითაც მიმსგავსებული, ახლა 10 ქვა დატრიალდება და 5000 ქვის იმას შექმნის კომპოზიციას, 10 ტიპიური სხვადასხვა ფორმის, რომ ვერ გაარჩევ ძველისგან. და მე სწორედ ამის საწინააღმდეგოდ გამოვიტანე პროექტი, ვინაიდან ფალსიფიკაცია მარტო კვების პროდუქტებში ხო არ არის, არქიტექტურაშიც არის. თავიდანვე ეს პროექტი, რომელიც შეთანხმებული იყო, როგორ მესმის შეიძლება რთული კითხვა და რაღაც სპეკულაციას გულისხმობს თავისთავად, მაგრამ ის პროექტი, ვთქვათ, თუნდაც იმ პირველ დისახით რო განხორციელებული იყო, რამდენად შეესაბამებოდა იმ სტანდარტებს, რასაც UNESCO იყო? არა, არანაირად. ანუ თავიდანვე იყო, თავიდანვე ვინ და კულტურის სამინისტრო მისმა დეპარტამენტმა არ უნდა დაუშვას ასეთი უხეშად ამ მიმართულებით პროექტი არ უნდა გააკეთოს. იმიტომ რომ უბრალოდ ამას გრძალავს UNESCO. იქ ერთ-ერთი მუხლი ასე ამბობს, რომ იქ სადაც იწება ჰიპოთეზა, იქ თავდება ძეგლი. ესე იგი, იმის იქით წასვლა ნამდვილად არ შეიძლება. თუმცა არის ესეთი არგუმენტი, ბატონ კახა, რომ ვთქვათ, საპატრიარქოს და საზოგადოებას, როგორც ბატონმა დავით მოგზავნა, სურთ, რომ ეს იყოს არა უბრალოდ ძეგლი, ვთქვათ, მეათე საუკუნის, მაგრამ ეს იყოს მოქმედი ტაძარი. აი, სწორედ მაგითომ, რომ მე ვიცოდი, რომ დაპირისპირება 10 წელი გრძელდებოდა, იცით, 1994 წელს, როდესაც UNESCO-მ ეს ძეგლი შეიყვანა სიაში, იმ დროს იმავე წელს ხდება, თუ არ ვცდები, კონკორდატით საპატრიარქოსა და სახელმწიფოს შორის. კონკორდატი უფრო გვიანი მოვლენაა, 94 წელს კონკორდატი არ იყო. ხო, თუ არ ვცდები, ყოველ შემთხვევაში ასე იყო. ამ ერთობლივ ხელშეკრულებას ხელს აწერს პატრიარქი და პრეზიდენტი შევარდნაც, რომ უნდა აღსდგეს. იქ წერი აღდგენა, როგორ და რანაირად კი არ უნდა აღსდგეს. ტაძარი 1000, ნუ დაახლოებით ეს ასე იყო ჩაფიქრებული, რომ 1000 წლის იუბილეზე უკვე აღდგარი უნდა ყოფილიყო. მაგრამ ეს დრო გაიწელა. გაიწელა, იმიტომ რომ წინააღმდეგი იყო UNESCO მასზე ხელისხლების, საპატრიარქოს კიდე სურვილი ჰქონდა, რომ ის აღედგინა და მე ჩავწვდი ორივეს აზრს იმაში, რომ ორივე მხარე იყო მართალი თავისი მხრიდან. როდესაც ორივე მხარე მართალია, ხო, რაღაცა არის საჭირო იმისათვის, რომ არაორდინალური გადაწყვეტილება, რომ ორივე დააკმაყოფილო. აი ამ კონსენსუსის იდეით იყო გავშალული ჩემი პროექტი. რამდენსაც მახსოვს, ჩვენ გვისაუბრეთ თქვენ პროექტზე, თქვენი პროექტი გულისხმობდა იმ
ესე ვთქვათ, დანგრეული თუ არარსებული ნაწილები შევსებას გამჭირვალე მასალით, ხო ესე? მინით, ის რაც დაკარგული იყო, მინაში შეივსებოდა, ოღონდ ჰიპოთეზურ კონტურში მოვიდოდა. ის რაც ქვაში არ შეიძლება, რომ ჰიპოთეზურ კონტურში მიიყვანო და ფალსიფიკაცია გააკეთო არქიტექტურის, თითქოს ეს მე-11 საუკუნის არის, თანამედროვე მინაში როდესაც აკეთებ, ეს ხაზგასმით ჩანს, რომ ეს 21 საუკუნეა, ეს მე-11 საუკუნეა, ეს მის ფონზეა. ანუ ბევრად უკეთესად გამოკვეთავ იმ ძველს ავთენტურ ნაწილს და ამ ჩემს მეთოდს მე ვარ ქმევ კონსერვაციის მუხლიდან არ გავდივარ, რაც UNESCO-ს მიერ არის დაშვებული, თუმცა იქ რაღაც ნიუანსებიც არის, მაგასაც მოგეყვებით. და თავარი და მთავარი იყო ის, რომ ჩვენ ამ ტაძარს არ ვეხებით. ეს არის კონსერვაციის მეთოდი, გადახურვა კეთდება, წირვა-ლოცვაც ჩატარდება შეკ და ძეგლიც იქნება გადარჩენილი. და გავა რაღაც წლები და შეიძლება მომავალმა თაობამ უკეთესი რამ მოიფიქროს, ტექნოლოგია ვითარდება გეომეტრიული პროგრესით და შესაძლებელია დაშალო და ბაგრატის ტაძარი გადარჩენილი გაქვს. ბატონო, თქვენი პროექტი თუ გაივლიდა UNESCO-ს, ესე ვთქვათ, ექსპერტიზას, თუ ქონდათ ცდილი? როდესაც 1000-ლოვანი იუბილეზე მე ჩემი ვარიანტი წარვადგინე, სანამ წარვადგენდი, ბუნებრივია, რაღაც ორი კვირის ვადა იყოს, სულ ავიღე შვებულება, ხოცა და ის ძველი იდეა მინდოდა, რომ ის მიმეწოდებინა, ვინაიდან ეს დაძაბულობა მე ვიცოდი, რომ იქ შეიქმნებოდა და დაემუქრებოდა ჩვენ ტაძარს იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც კულტურის სამინისტრო მიდიოდა. მისი ძეგლთა დაცვის დეპარტამენტი. ამიტომაც მე პროექტი გავაკეთე, იმ საღამოს პრეზიდენტთანაც მივიტანე. Ну, ვერ მოახერხე მასთან შეხვედრა და დივანს დაუტოვე და უთხარი, ხვალ პრეზიდენტი მობძანდება, თვითფრინავით მოფრინავს და გადაეცით მას, რომ სანამ რო ჩამოვა და იქ ამხელა პროექტს ნახავს, ჩემი პროექტი იყო 6 მეტრა სიგრძეში და 4 მეტრა სიმაღლეში ფერადი ფოტოები ეს გამჭირვალე მინის შუშებზე ფრესკებით. ხო, ну, წინასწარ უნდა ხელმძღვანელობა ჩააყენო საფრესკებში, რომ რაღაც დრო კონდეს, რომ მან თავისი აზრი გაიაზროს. როგორც ვიცი, რო ჩამოფრინდნენ და მინისტრები თან ერთად მოფრინავდა, ну, იქ გაუხსნია და უთქვია, რომ აი კახა ქორძენის ვარიანტი შემოგთავაზა და ამას UNESCO მიიღებსო. ედვარდ შევარდენზე როგორ მიხვდა? არის მიხვდა, რომ ამას UNESCO-ს. ანუ ოფიციალური დასტური UNESCO-დან არისო. ედვარდ შევარდენზე ჯერ დასტური. ჯერ არისო, ეს იყო პირველი საუბარი და მე მილოცავდნენ იქ ეს ჩვენი თავრობის წევრები. ხო, და რა თავარია, პრეზიდენტთან როგორ შევედი, იმ საღამოს წავედი პატრიარქთან. იმიტომ რომ პატრიარქსაც ვისაც ხდა გადასაცემი ეს ფერადი ფოტოები და შევხვდი პატრიარქს იმ საღამოს. ვისაუბრეთ? ხა პატრიარქს არც ხო უთქვამს, არც არა. მე ბოდიში მოუხადე, რომ ახლა მომაკდი, იმიტომ რომ ამ წუთში ამოვიღე ეს ფერადი სურათები და მაინც რომ ხვალამდე დრო გაქვთ, რომ გაიაზროთ, რომ ასეთი ვარიანტი. სხვათა შორის პატრიარქმა ძალიან ისეთი ადამიანია, ისეთ რეფორმატორიც და ძალიან შეკითხვები მომცა ამასთან დაკავშირებით. რომ ბევრი მზე ხო არ შემოვა, ხო არ დაცხება? ხო, შუშაში მინაში გაწმენდა, როგორ მოხდება მოვლა. აი ესეთ შეკითხვები ქონდა. ხო, ну ამაზე მე აუხსენი, როგორი კონდიციირებით იქნება. ეს თანამედროვე შიგნით უნდა ყოფილიყო ყველაფერი უკანასკნელი სიტყვით. ხო. თქვენი პროექტი გულისხმობდა ბეტონის ჩასხმას. არა, არა. იყო ესეთი რაღაცა, ეს დურალუმინის ესეთი სუბსტიტუტი ქვემოთკენ არაფერი არ ჭირდება. ანუ რაც იყო რჩებოდა ის გასაკვირველია. და მხოლოდ შუშაზე. პირიქით კიდე არც ეყოდნობოდა ზეთ. ეს გუმბათი და ეს მას არ ეყოდნობოდა. ხო, მაგრამ შეიძლება საქმე. მე საუბრობდით იმაზე, რომ განახლებადი ენერგიით იყო აღჭურვილი ეს ტაძარი. უნდა ყოფილიყო და პატრიარქს უთხარი, რომ ღვთის სახლია და კოსმიური ენერგიაზე იყო, საქენერგოზე რატო იყოს მეთქი. მართალი ხარო მეთქი. რატო ვიყო ჩუბაიზზე დამოკიდებულიო პატრიარქო? მან მითხრა, რომ მე ამას გადავცემო დღესვე ჩვენს მაგათქვაქტიკ არქიტექტურის სამსახური და საბჭოზე, საბჭოს გადავცემო და ასე მეორე დილით გამემგზავრეთ ქუთაისში. ხო, ну ეს მინდა თქვა, რომ არ განიხილა ეს პროექტი რიგებს საპატრიარქოს საბჭო. მიუხედავთ იმისა, რომ იგი მივაკითხე და ვთხოვე თავმჯდომარეს, მეუფე დავითს, რომ ისე არ განიხილოთ, რომ მე არ დამასწროთ.
და მეორე მეუთხარი რომ ოქმიც თან ქონდეს. მე ვიცი უკვე თქვენ რომ გადაწყვეტილი გაქვთ იმის აშენება, მაგრამ მე მაინც უარყოფითი დასკვნა მაინც მომეცით. ოღონდ არასა ზოგადი დასკვნა, არამედ ყველა თქვენი კომისიის წევრმა მოაწეროს ხელი და თქვას, ვინ რატო აძლევს ხმას ან არ აძლევს, ხო? მე სჭირდება არქივისთვის, რომ ესეთი დასკვნა არ არსებობს. ესეთი დასკვნა ვერ გააკეთეს. ბატონო კახა, კარგი, დაუბრუნდით დღევანდელობას, მოდი ახლა ეს თქვენი პროექტი როგორ ჩანს აღარ განხორციელდება სამწუხაროდ. და ეს ბოლო ორი კვირა არის მაწუხებენ და ეს მივიწყებული და მიძინებული გზნობები ამიფორმირდება. ბოდიშ გიხდით მაგისტრი. როგორ ფიქრობთ, თქო ვაჩეიშვილი იგივე აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ არის ახლა რაღაცა პრობლემები, წინააღმდეგობები, მაინც დიდი შანსი არის, რომ იუნესკომ აღიაროს ეს. თქვენი შეფასებით რა შანსია ამის? Ну, უკვე წინა გადაცემას მოусმინე. Да, მივხვდი, რომ მცდელობა ქონიათ, რომ რაღაცა საერთო დაეჭირათ იუნესკოსთან და ისიც კი გააკეთეს, რომ იუნესკოს ექსპერტი ფაქტურად თან ავტორი გახადოს, რომ ამ ჩარტვით, ამ ასე ვთქვათ, ასეთი მცდელობით იუნესკოსკენ გზა გაეკაფათ. მე გეტყვით ერთს, რომ აი იმ დროს 2000 წელს, როდესაც ბაგრატის ტაძარზე ეს ორი პროექტი იყო წარმოდგენილი, იქ იყო იუნესკოს წარმომადგენელი, რომელიც მოვიდა და თქვა, თქვენ ეს იუნესკოს გადაუგზავნეთ, მე ვთქვი, დღესვე გადავაგზავნე და მე ელექტრონით გადავაგზავნე იუნესკოში. ორ კვირაში იუნესკოს დამკვირვებლები ჩამოვიდნენ აქ მონიტორინგზე. Ну, შეხვდნენ კულტურის სამინისტროს მეშვეურებს, შეხვდნენ საპატრიარქოს და ბოლოს მე. და ერთად წავედით ბაგრატზე. Ну, განცხადებდნენ ბაგრატის ნახეს. აკურაში ხო ახტოვანებულები იყვნენ. Да ჩვენ ვისაუბრეთ ჩემ პროექტთან დაკავშირებით, რა მინუსი აქვს დაუშვათ ამას, რა წინააღმდეგობა შეიძლება ამას შეხვდეს, თქვათ, იუნესკოში და მათაც რაღაც რეკომენდაციები მომცეს. მითხეს, რომ ერთადერთი მთავარი არის ის, რომ თუ თქვენი პრეზიდენტი, ჩვენს პრეზიდენტს გენერალურ დივანს მოსწერს წერილს, რომ ბაგრატის ტაძრის აღდგენას თავის ხარჯებს აიღებს საქართველო, მაშინ იუნესკო ამ პროექტზე შემოვა წილობრივად. ასე კი. წილობრივად შემოვა, მთლიანად ვერ აიღებს, იმიტომ რომ ღარიბი ორგანიზაცია ვარ. ეს ერთი. მეორე, თქვენი პროექტი უნდა გავიყვანოთ იმ მუხლში, რომელსაც ქვია კონსერვაცია. იმიტომ რომ ესეც კონსერვაცია, ხო, მიუხედავად იმისა, რომ იქ კონსერვაცია საერთოდ გულისხმობს და ასეთი რამ არის. კონსერვაცია გულისხმობს ის სახით დატოვებას, როგორც არის. კი, მაგრამ თუ აუცილებელია ხა კონსერვაცია არ ნიშნავს იმას, რომ მუდმივად დარჩება ეს ძეგლი, იმას მაინც ატმოსფერული ნალექები თავის გავლენას იქონიებს და სადაც ტაძარიდან ძეგლი სადაც რომელიც არ მოქმედებს ის ინგრევა თავის მოვლენობის გამოც. და ასეთ შემთხვევაში, როდესაც აუცილებელია მისი შენარჩუნება, ის მუხლი ამბობს, რომ გადახუროთ მთლიანად. და ასეთი რამ არის სიცილიაში, გერმანიაში, ბევრ ადგილას, იქ სადაც ძველი კედელია, თქვათ, ძველი, ხო, აი ესეთი რაღაცა, სანამ არ შეხვალთ შიგნით. რაც გამორიცხული არის მაგ მუხლით ასე გაკეთება, რაც სილვიო კალვისას ეგუნდოდა, მასაც აქვს ესეთი რაღაცები გაკეთებული, აი სილვიო კალვის არის, ვინც ატეხა აქ ერთი ამბავი იუნესკოს რო დაუკავშირდა, რომ აქ სახანოლური მუშაობა მიდისო. ხო, იმასაც აქვს ესეთი პროექტები გაკეთებული ერთიანი გადახურვა. მე მაშინ ტომაშევსკისა და ბიზნესს დაუმტკიცე, რომ ქუთაისში ამის გაკეთება არ შეიძლება. და მომესით უფლება, რომ ჰიპოთეზურ კონტურში მოვიყვანო. მივამსგავსო დაახლოებით, იმიტომ რომ მე რახან თანამედროვე მასალაში ვაკეთებ, იქ 10 სანტიმეტრით განიერი იქნება, დაბალი იქნება, ეს კონტური შეიძლება მოიხსნას. რა ეს? არა, ამას არა აქვს მნიშვნელობა. იმიტომ ეს რაღაც ეს ხო მიმსგავსება არ არის. და უნდა გითხრათ, რომ ასეც მიმდინარეობდა ეს საქმე. Ну, ამას მაშინ დაესრო 2003 წლის ოქტომბერია, ვარდების რევოლუცია, ეს საკითხები გაჩერდა, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ 2004 წელს ეს პროექტი ნახა პრეზიდენტმა სააკაშვილმა. მოიწონა და პირდაპირ ტელევიზიით მახსოვს, რომ გამოვიდა და თქვა, ჩვენ ამას გაისათ ავაშენებთ. და გუბერნატორსაც ეკითხა იქ მთავრობის ხდომაზე, ხდომაც ალბათ არსებობს ჩანაწერი, ხო, ბათუმში იყო ეს ხდომა 2004 წელს და პირდაპირ ეკითხება, რა დაждდება ეს. იმანაც დაახეთქა 18 მილიონი იცოდა პროექტი, ჩემი ნანახი არ ქონდა. მე არ ვიცი რა დაждდება. იმას აი, ნუ ასეთი
პასუხებიც იყო. მეორე დღესვე დამიძახეს, რომ იქნებ თქვენი პროექტი წარმოადგინოთ. წარმოადგინეთ, პროექტი კი არ არის, ჰაშტაგებს ხო წარმოადგინეთ, რომ ჰაშტაგებს ხო წარმოადგინეთ, წერილით შევადგინეთ, აი ამ კონკორდატით პატრიარქისა და პრეზიდენტის, რომ ერთობლივი განცხადება მოს ამის აღდგენაზე. წერილი შევადგინე UNESCO-ს გენერალურ მდივანზე გასაგზავნი, ну, რა ვიცი, ბრძანებულების პროექტი არ გამოვიდა ეს საქმეოთ. მაგრამ წინააღმდეგობა შეხვდა კულტურის სამინისტროსთან. რატომ? კულტურის სამინისტროსი იყო თვითონ ეს ძეგლთა დაცვის დეპარტამენტი, პროექტი მათი იყო, ეს ერთად იყვნენ ესენი. ხო, იქ გვერდზე კიდე გეიდაშვილი, მამიდაშვილი მიტროპოლიტი ქუთაისის კალისტრატე და მოკლედ ამან უფრო გადაწყვიტა. მე არ ვიტყოდი რომ ამან გადაწყვიტა, ესეთ რა გაზეთებშიც იყო, ტელევიზიაშიც მაშინ გახმაურდა ეს ამბავი, მაგრამ არ იყო პროფესიონალებისაგან ჩემი მხარდაჭერა. ესეც ნუ აი ისი მხარდაჭერაც იყო, ეხლა ეს მივიდა, ბატონო, ხა დრო არ გვაქვს საშუალება. და სწორედ მაგას განვიცდით, რომ შეიძლება ასეთი რამ. მაგრამ მე მაინც ვიმედოვნებ, რომ ბაგრატის ტაძარი დასრულდება. სამწუხაროდ საზოგადოებას მოეწონება, რასაც მიართმევს საზოგადოებას, იქნება ახალი ტაძარი ალბათ და ის რაზეც ჩვენ ყოველას გული შეგვტკივოდა, ის დაგარგული იქნება. თუმცა ისიც მინდა აღნიშნო, რომ ეკლესიამ თავის დროზეც მე-19 საუკუნეში იქ იყო წინამძღოლი წულუკიძე, ეგზარხოს წერილები მიწერა, ერთი 5 წელი წერდა, რომ ფული მომეცი, რომ დავშალო ბაგრატის ტაძარიო და გადარჩა, ფული არ გამოუყოს. დღემდე მოაღწია და ეხა ჩვენ ხელში დაიკარგა. ძალიან დიდი მადლობა არქიტექტორი კახაქორიძე იყო ჩვენი სტუმარი, მატრიცამი დასრულებულია, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად ამ ძე მეცრეზე მატრიცაში. ნახვამდის.